ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერებმა უცხოელ მკვლევარებთან ერთად შავი ზღვის დაბინძურების პრობლემების შესწავლა დაიწყეს. ისინი ევროკავშირის მიერ დაფინანსებული საერთაშორისო პროექტის ფარგლებში თანამშრომლობენ. დღეს პირველი სამუშაო შეხვედრა გამართა პროექტის მთავარ პარტნიორ ბათუმის უნივერსიტეტში. პროექტის მიზანი გარემოს დაბინძურების პრობლემების შესწავლაა, ასევე გამომწვევი მიზეზების კვლევა, მათ შორის მძიმე მეტალებსა და მავნე ნივთიერებებზე. პროექტი რამდენიმე მიმართულებით იმუშავებს, კვლევით საქმიანობასთან ერთად დაგეგმილია მონიტორინგი, ეკოლოგიური რეაბილიტაციის გეგმის შემუშავება და მოქალაქეების ცნობიერების ამაღლება გარემოს დაცვითი საკითხების შესახებ. პროექტი, რომელშიც საქართველო, საბერძნეთი, მოლდოვა, თურქეთი და რუმინეთი მონაწილეობს, 2 წლიანია. პროექტი, რომელიც ევროკავშირმა დააფინანსა ინტერეგნექს შავი ზღვის აუზის გრანტის ფარგლებში, ეხება პლასტიკისა და მიკროპლასტიკის დაბინძურების პრობლემებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პროექტში ტრანსსაზღვრო თანამშრომლობა, 2 ქვეყანას შორის თანამშრომლობა დაბინძურების თავიდან აცილებისა და სამოქმედო გეგმის შემუშავებისათვის. სამეცნიეროა, ეხება ბიომრავალფეროვნების კონსერვაციას და გონივრულ გამოყენებას და მოხსენებად ჩართულია სამეცნიერო კვლევითი ორგანიზაციები. პროექტი ეხება ჭოროხის ხეობიდან მომდინარე დაბინძურებას ორივე ქართული და თურქული მხრიდან. ჩვენ უნდა შევისწავლოთ ამ პროცესის ბუნება, რათა დავადგინოთ გამომწვევი მიზეზები და შემდეგ მოვიფიქროთ ჩვენს მიერ აღმოჩენილი პრობლემის აღმოფხვრის შესაძლებლობები.